prezidentis pasuhebi qvelaze mnishnolovan politikur temebze parlamentis tavmjdomaris morigi bravdeba Georgi Margolashvilis da Rustavi Orshi ganvitarebuli ambebi es ikneba is shekitkhobi romlitats me mastan intervyus davitske periode tsotshi tken uqurebt reaktsias romelsats qvela samshabats da paraskevs tsarmogidgenit me jurnalisti Inga Grigoria gviqurebs TV pirlis makhurebeli gvismes radio maestros msmeneli FM-ze 94.7 da pirdapir etershi vart Facebook-ze dges kveqnis prezidentis reaktsias ktavazo. Ana crizisul regimșia, parlamentul este amșt domarizgan, tendenția dicta, președintele Shaurat Scopadalanzwa, hteba pasul cauțe medișekit hobis, piartiuke bitgada parvada ceapartsua, margula șunze, angariș sorebistis, sagange bocheik, nasa Constituție Comisia, es inganska de bebismo kleșinarsia, rumelsat poloperioci, sakartvelos președintiscan vismend. Odisat generaluri auditori geubrebaru, mazze samsa hurebri, sakrenobis, șesulebis gamu, mohda ta. Audascma, ac video casete bi domici arundai, o sac sahem si pui institutis dați undai. Venecii comisia, uțneva da președinte, hes, sahamos roaze, reacții studiași, cuehnis meotre președinte, Georgi Margolashvili. Tăbiliși, ca cra adamiani, bacoși agnociunda adamiani. Visul au kit hot, operfil sunt au kit hot, vadaci Corea sunt au kit hot, visul au kit hot, rana ira, cerba moftes, apunctii de nadamia nisga cruba de pe punct cigace. La tom sau props, cu echada și șecnul crizisul regim se, sat hedeus am crizisul regim și premier Quirica și ulis pasuhism geblobas, smenia tu ara rame mi se sa heprom, nu mă val prezidenta, carturi o sneba, soren, Georgi Quirica și uscani hilaus. Rasitruis sa constituție oțulilebeze, rasitruis ușișnuie bisapcios ca ucnebaze, rasitruis mițe bis gascuiseba, argascuisebaze, rasitruis moahuebul adilobiu arceunebze, da, cartul ioțne bis mero bis candidatze, vis miscem stavat hmas meris arceunebze, haus toara ucue pahoriti, microbs toara vadam de gadat gomaze, hvelam tavari kitua, sa cartolos prezidents, roasadze, prezidentis reacția. Dar we have answered in Abidjiduka. Ara! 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 Aramia gadadga, Karamanashvili Tbilisishia, ramoxta Kievidan, Rustavi Oris generaluri direktoris chamosvidan, zustad mesame dges, sadats igi Zaludumashvilitan ertad, Mikhail Saakashvilis shekhta, spontanuri tu didi khnis cin miqebuli gadaqvetileba, man sul chota khnis cin ganatskhada, rom tu Rustavi Orshi finansuri krizisi ar mogvardeboda, tanamdebobidan tsavidoda, chaeria tu ara am protsesshi Mikhail Saakashvili. Pirveli gadaqvetileba miqebulia. Ortuli ambavia. Ratom daemtkhva ertmanets Rustavi Orshi tsvlilebebi, Guaramias gadadgoma da arxis mtavari sakhis gadaqvetileba gaxdes natsionaluri mozdraobis merobis kandidati Tbilisistvis brzolashi. Ar ikneba batomebo ise, ar ikneba rom 9 saatze ro chartov televizor kholod is robdis, chitebis chikchiki magnoliebs da pitebze. Ar ikneba ese. Ეს რეაქციაში დიდი ცვლილებები რუსთავი ორში. Ასე რუსთავი ორის თემებზე და ასევე იმ თემაზე დაიჭირეს თუ არა რეპერები კლიპის გამო, სადაც ისინი პოლიციელებს აშარჯებდნენ, ჩვენ ოდნავ მოგვიანებით დღევანდელ რეაქციაში ვისაუბრებთ. ახლა კი ვიწყებ ინტერვიუს საქართველოს მეოთხე პრეზიდენტთან, გიორგი მარგველაშვილი რეაქციის სტუდიაში მე მას მივესალმები. Ძალიან დიდი მადლობა, ბატონო პრეზიდენტო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დღეს კიდე უფრო საინტერესო განცხადებები მოვისმინეთ, დაბჯანდით თუ შეიძლება, რომელიც გიკავშირდებოდათ პირადად თქვენ. Da, მე მინდა რომ ჩვენი საუბრის პირველი მეორე ყოველ შემთხვევაში თემა იყოს რასაკვირველია კობახიძის ბრალდებები, რომელიც რაღაც დავის საგნად იქცა ხელისუფლებასა და თქვენს ადმინისტრაციას შორის, თუმცა მანამდე როგორც გამოჩენილს იმ თვალსაზრისით რომ ყოველთვის გაქვთ ხოლმე ძალიან მძაფრი რეაქცია მედია პროცესებზე, ადამიანს მინდა დაგისვათ პირველი შეკითხვა რუსთავი ორთან დაკავშირებით. თქვენ როგორ ფიქრობთ რა ხდება იქ? Inga, მე მიჭირს დეტალური ანალიზი, ბუნებრივია მე ვიგებ ინფორმაციას პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. რუსთავი ორი, ისევე როგორც თქვენი არქივის ქართული მედია სივრცე, არის რეალურად ქვეყნის მეოთხე ხელისუფლება. თქვენ ქმნით პოლიტიკურ ამინს, თქვენ იძლევით შეფასებებს და თქვენ
აყალიბებთ იმას, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. მე ვმუშაობ, როდესაც მოვდივარ თქვენ ტელევიზიაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემი მუშაობა, ასე ვთქვათ, განპირობებულია იმითი, რას შემეკითხებით და როგორ შემეკითხებით. ამიტომ თქვენ რეალურად ქმნით პოლიტიკურ ამინს სახელმწიფოში. მაგრამ ამასთან ერთად მე რა მიმდინარეობს ამ მეოთხე ხელისუფლების სხვადასხვა ასე ვთქვათ ინსტიტუტებში, ამაზე თქმა მე პასუხის გაცემა მიჭირს. ერთი მინდა დავადასტურო, რომ რუსთავი ორის ფუნქციონირება მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ისევე როგორც ყველა სხვა არხის. მე დეტალებთან დაკავშირებით მე ინფორმაცია, რომელიც შემიძლია გაგიზიაროთ, როგორც ან ჩემი, ან რაღაც უტყუარი ნამდვილად არ არის. კარგი, კიდევ ერთ კითხვას დაგისვათ რუსთავი ორზე და გადავალ შემდეგ თემაზე. გამოითქვა ასეთი ვარაუდი, სხვა შორის არაერთი ექსპერტი ჟურნალისტის მხრიდან, რომ შესაძლებელია ეს პროცესი უკავშირდებოდეს თქვენს წინამორბედ პრეზიდენტს, ანუ მიხეილ სააკაშვილს და მისი მხრიდან გავლენების გატარების მცდელობას, ანუ ბოლომდე გავლენის ქვეშ მოექცეს რუსთავი ორი. განსაკუთრებით ეს თემა ძალიან საინტერესოდ გამოიყურება მას შემდეგ, რაც მათი პარტია ორად გაიყო. თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია აქ მიხეილ სააკაშვილის კვალი დავინახოთ? მიხეილ სააკაშვილის ჩართულობა ქართულ პოლიტიკურ პროცესებში არაერთხელ გვინახავს, უკვე მისი პრეზიდენტობის მერე. მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს ჩართულობა რომელიმე ეტაპზე იყო პოზიტივისკენ ორიენტირებული. მე ვიხსენებ არჩევნების პროცესსაც, მან ძალიან დაძაბა საარჩევნო ველის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. არც ამ შემთხვევაში მე ინფორმაცია არ მაქვს და ანუ ვერ ვიტყვი ასე დანამდვილებით, ან კის, ან არას. Ну, убралот бунебриве ახლა რუსთავი ორი იმდენად მნიშვნელოვანი არქია, რომ პოლიტიკოსების, ნებისმიერი პოლიტიკოსის დაინტერესება ამ არქით ბუნებრივია. თუმცა მე ვერანაირად ვერ მივანიშნებ, უბრალოდ ვერ ვისაუბრებ, ასე ვთქვათ, რამე დანამდვილებით ინფორმაციაზე. მე მესმის, მეც დაახლოებით იგივეს ვეთქოდი, ეხლა მაყურებელს მე უფრო მეტი ინფორმაციის მიღებას ველოდი, რატომღაც თავად რუსთავი ორის გუნდისგან მთელი ერთი დღე გავიდა ამ ამბიდან პრაქტიკულად და არანაირი კომენტარი არ კეთდება. მე პირადად კონდა მოლოდინი, რომ უფრო მეტ ინფორმაციას მოვისმენდი, ანუ ეხლა მე და თქვენ რაც უნდა ვისაუბროთ, მაინც გარეთა დამკვირვებლების თვალით მოგვიწევს პასუხების გაცემა. მოდი დაგისვავ დღის მთავარ თემაზე შეკითხვას. კიდევ ერთხელ დაგადანაშაულოთ ირაკლი ყობახიძემ, პარლამენტის თავმჯდომარემ, დაგადანაშაულოთ ინფორმაციის გაჟონვაში. ვენეციის კომისიის დასკვნა ჰქონდა მხოლოდ პარლამენტის ხელმძღვანელობას და პრეზიდენტს. ანუ თქვენ ხართ ეჭმიტანილი მის თვალში. რა გაქვთ პასუხი მის ბრალდებაზე? ეჭმიტანილი დღეს ამ თემაზე, თორემ ჩვენ არ ვსაუბრობთ ბევრ სხვა თემაზე, რომელზეც ეჭმიტანილი ვარ. ფაქტობრივად დღევანდელ ხო, დღევანდელზე თორემ ისე ბევრი გუშინ სხვა იყო, გუშინ წინ სხვა იყო, ამას წინ კიდე სხვა იყო, მაგრამ იცით რა, ჩემი აზრით ინგა, რო შევხედოთ დღევანდელ დღეს, გარკვეულწილად შეიძლება ითქვას ბოლო 6 თვის შეჯამებაა დღევანდელი დღე. ნახეთ რა ხდება. პირველი, ვისმენთ იმ ინფორმაციას, რომ ვენეციის კომისიიდან არის იქნება მხოლოდ ქებადიდება და ლამის დითერამბებად იქნება მოვლენილი ვენეციის კომისიის დასკვნა ქართული საზოგადოებისთვის და გვეთყვიან, რომ იცით რა, მადლობელი იყავით, რომ აი ასეთი კონსტიტუციის პროექტი დაიწერა საქართველოში. ამის მაგივრად ჩვენ ვიღებთ ძალიან მძაფრ კრიტიკას ვენეციის კომისიიდან. ჩვენ კი არ ვიღებთ, იღებს ეს პროექტი იღებს ძალიან მძაფრ კრიტიკას. კრიტიკას, რომელიც აბსოლუტურად მოსალოდნელი იყო. იცით, იმიტომ თქვენ ელოდით, რომ კრიტიკული იქნებოდა ვენეციის კომისიის დასკვნა. აი, კიდევ ერთხელ მიყვეთ რა, კრიტიკა რის თაობაზეა? ბუნებრივ მარტივ ჭეშმარიტებებზე. მაგალითად, რომ ხელისუფლება უნდა იყოს დაბალანსებული. მაგალითად, რომ დემოკრატია იმის თაობაზე, რომ დემოკრატია ნიშნავს ხალხის ნების ასახვას მართლობის სტრუქტურებში და არ შეიძლება აქ манипуляция, ასე ვთქვათ, ხმებით. აი ესეთ მარტივ ჭეშმარიტებებზე ვიღებთ კრიტიკას და კრიტიკა არა იწება არა ამ საკითხების განხილვა, არამედ უცებ ჩდება მოგონილი თემა. მოგონილი თემა, რომ საიდანღაც მოხდა რაღაცა ინფორმაციის გაჟონვა. და მთელი დღე მედია საუბრობს არა იმ შინაარზე, რომელიც არის ამ დოკუმენტში, რომელსაც მთელი საქართველო ელოდა ბოლო 4 თვე. არამედ საუბრობთ იმას, საიდან გაჟონა ინფორმაცია. ანუ დაგეგმილად გადაგიფარე ეს? არა, ინგა, არა, საუბრობთ ამას წინათ. ხდება ო მნიშვნელოვანი თემების ჩაფარცხვა და დაფარვა და ასე. არა, ინგა, არ დაგეგმილად კი არა. ეს არის შეჯამება
Bolo exitvis. Bolo exitve, kartuli sazugadoeba, tschovrobs ai am procesit. Absolutura titidan gamotsovili, mogonili procesit. Ertmanetan dapirispirebis, ragatsa konstitutsiis shekmnis, ragatsa braldebebis. Da, ras varqvedit bolo exitve. Razic Bucța și Jameba Veneții și Comisia, rom turme democrația nișnau sro, hmas rom imcep, samul ceveli, isa damiani proporțiul ati cras armod geni parlament, ci aiam, aiam ceșmarite basuarco, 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 politicuri partii, bi experte, bi sahemțipo institute, bi media, varco, tam ceșmarite bas. Paralelul ati midis bralde bebi, da, se șemdec. Amis șemdec. Ho, rasuar cu audit, nu turme democratiului, sa zugadoeba, sa hemcipo, gulisknops, zalta balans, da institute bismir, etmetis gaco na sorebas. Ama se zegi, civilizebuli, ignobari, ozda merte, sau cu niserii, eu și tu, ama suar cu audit, da veneți și comisia sună etco e centris. Magrab, nahet pe iarul la uitareba, ai amis garcoeva. Ai rogorz dres mohta, imis magiratul, concentrebuli ca autor, rada țara veneți și comisia, cada vedit, rai, ragața, șec, Şecăvnil, şetitcăvnil, ragața conspirației, teoria de sadat ușualot, covulat aset cu atât ucai agarți gavi meure, prom, absolut atât miuhebeli pormebit, da, este tip pormebit, romele sadat, n-am duilat, șirdeba, albat an ahloblebis, an agața, megobrebis, dar igebaro, ai asea la parache. Miracle Kobachidze, știi, deba megobrebis, dar ahloblebis, gar ceva dar igebaro. Da, sa e tot, Adamian, romlebis, ase uhamsat eutier tebia, netmanet, medis meșobit, șirdebaro, agața, uihacam. Cu asroi, cita, sakartvelo, ragaca urtiertobebis cultura arsebobs, tradiția arsebobs, da, se ședec. Me mesmis, rome tmenis valdebuleba. Me mesmis, rom tanamdeboba, armadzlevs imis shesadzleblobas, rom ragacnaiat situats amitstis. Me mesmis, rom pativtsemulebi arian parlamentis tavjdomare, umravlesobis liderebi da komitetebis tavjdomarebi da ase shemdeg. Mesmis es qualaferi. Magram შეიძლება რჩევა რომ იცი რა აი ყოველ შემთხვევაში გადავიდეთ ერთი წამი გადავიდეთ პრეზიდენტო ერთი წუთი თუ შეიძლება ანუ თქვენ არ ქონიათ პირადი კომუნიკაცია მასთან აი იმ ცნობილი დაპირისპირებების შემდეგ იცით რატომ გეკითხებით რომ აი განსაკუთრებით კრიტიკულია თუ გავიხსენებთ მაგალითად ორიოდე დღის წინ იგივე უშიშროების საბჭოს მდივანს როგორ მიუთითა მას დილობისკენ თუ კორექტურობისკენ ანუ თქვენს ადმინისტრაციას პარლამენტის თავმჯდომარესთან არანაირი კომუნიკაცია არ ქონია ანუ ინგა თქვენ ყველა ხედავთ ამ აბურთიერთობას თქვენ ხედავთ ამ მუდმივ თითის ქნევას, ამ მუდმივ აგრესიას და შეჯამება ახლა ამისი როგორ მოგახსოვთ ახლა უშიშროების საბჭოს მდივანი კონსტიტუციური თანამდებობა რომელსაც კანონით ევალება ქვეყნის უშიშროებაზე ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე სამხედრო აღშენებლობაზე მუშაობა და რომელიც უშიშროების საბჭოს ასე ვთქვათ შემადგენელია Am adamia sureunebiro, șen ușișurebi sa, ușișurebi sa, ce mevar, da, șen aragak azris, conis, upleba, azris, rame zekiara, baton ma datom, rame, ragace, shuasak, itzegac, mazekiar gamot, cu aracuia, instalația zian, arhitectura zian, amit zekiar sa obrobda. Sa obrobda, kvehnis, tavdat, sui sunarianobi, șesahet, ușișurebi sa, ce sunt divani. Eha, albat, Să debat trivialul ceșmarite, basul ușișrobi sapcios în divan, șeidzle, bacondes, azri, kvehnis, tavdat, sunt sunarianul ceșmarite. Mă jrah teba, bat no prezident, o imit obrob, da, ira, ras, ira, nimic cu anet, acum. Miraclic, obahidze, tavis, ira, da, musa zreba, sahmova, neps, mudmivat, roța igi, da, ușa, ta se tsoave, gans, ha de ruța, ca tavis. Aruici, inga, amitom, med kvehnis, sau, kithoas, ai nahet rahteba. Ecuși tu ea, ce ne segi? Nu, asta ti ceșmani te-ai bizgar cu evași, vart. Magalitat, axtoara ușură, bisapcios divan, supleba, condes, tavis musazreba, tavdaciu scenariul în bază. Axtoara, aristoara, prezidentim, tavar sardali. Democratia, nici n-axtoara, arcele bismișul Mihedu Tchmebs, da balanseba, aristoara, constituții, tavari principii. Ai am, zogat sa cat sobriu, ceșmani te-ai bizgar, ai se gulț pe lat, hologoare, imizgare și pinda, pire, terepși, umagle, stau de vizpire, bivarco, jurnaliste. Paralelul, atinga, ho? Midi scos cu a procese. Modit gavi se nu, ești țin, raze, o saubari. Rodisați-ți pe boda, arcele.
საუბარი არ იყო იმის თაობაზე, რომ კონსტიტუცია უნდა შეიცვალოს. საუბარი არ იყო იმის თაობაზე, რომ ჩვენ დავიწყებდით ამბანური ჭეშმარიტებების მედიაში გარკვევა. საუბრობდით რაზე? ყველა პოლიტიკური პარტია, მათ შორის ქართული ოცნება. Დასაქმებაზე, ბიზნესზე, ეკონომიკის განვითარებაზე, ქვეყნის ინტერესებზე, სამართალდამცავი სტრუქტურების გაზე, რაც არის, ნუ აი რომ ამოვიღოთ. ამაზე საუბრობდით, ამ აქცენტით ვიყავით და ვცხოვრობდით, რომ შემოდგომაზე, როდესაც შეიცვლება ხელისუფლება, ჩვენ გაგვეხსნება ახალი პერსპექტივა. ახალი პერსპექტივა არა იმ თვალსაზრისით, რომ გადავიმეოროთ ჭეშმარიტებები და აღმოვაჩინოთ ჭეშმარიტებები, არამედ იმ თვალსაზრისით, ან შეურაცხყოფის რაღაცა ახალი ქართულ პოლიტიკაში, ისედაც კაი კულტურა გვაქვს შეურაცხყოფის, მაგრამ ნუ ახალ სიმაღლეებზე ავიყვანოთ, ესე იგი ერთმანეთის შეურაცხყოფა. ამაზე არის არჩევნები. და არჩევნების შემდეგ იწყება პროცესი. და მთელი ქვეყანა ცხოვრობს საკონსტიტუციო ცვლილებებით, რაღაცა პროცესით, რომ მოდი პრეზიდენტს ჩამოვართვათ ეს უფლება, მოდი ხალხს არ ავარჩევინოთ პრეზიდენტი, მოდი დავხუროთ უშიშროების საბჭო. Da, amit îmi schovrop te ești tu ea, da, îmi s-a kit hebze, razet si ho saubar. Rați realura, sluiș ce ho, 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 da, s-a kmebaze, meti s-a mușau adgin. Am period și, rat că m-am dat pozitiv, iar și s-a luat da stabilurda. Da, am as n-am dulot head out, coelani. Magram, am po period și inflația ro gagwekța, am azi ho ar saubrot. Inflația este tema, magalita tema, romelis gasar cu evie. Am azi ar sau brut, kit hulopt. Saidan mohta e-mailis gajon, va tu mizra cu evie. Trebuie să magalita telecompania imedze, me uhure, bitam arciugoși, ma vicespeaker, ma aseti comentarii ga, etaro, me max maili, sadat Thomas Marketing, midas turep, sogot, idas cu na parlament, istau să mai zgau zona, se vedea zona, sa ca tu o spre ibaton. Ibaton, inga, bodit, ai da uiți, ai uiți, ar șeile, ecusi tu, ecusi. Ce ცხოვრობდით am რეჟიმში. Ახლა მოდი დავუბრეთ. მე მარკეტ საკონსტიტუციო ცვლილებები ხანდახან ხელში აქვს ხალხს ამოსული და შეიძლება სულაც არ აინტერესებდეს. მე არ მომსულია არავის იმეილი, ინგა და ჩემთვის, ახლა გაეროს გენდივნის წერილები არ მოდიოდა ხოლმე ჩემთან და იკარგებოდა ხოლმე გზაში. ასე რომ ახლა რო გითხათ რომ მიკვის, ნამდვილად არ მიკვის, მაგრამ არ მიმიღია ეს წერილი, მაგრამ ამ მრჩეველი, რომელსაც ჩვენ ვეუბნებოდით, რომ იცით რა, თქვენი ყოფა გაუმჯობესდება და დღეს ვეუბნებით, რომ იცით რა შეასაქმე, უნდა გაზის ტარიფი გაიზარდოს, უნდა ის გაიზარდოს, იცით რა შეასაქმე, თქვენ ლარის ინფლაცია პრობლემური არ არის, იცით რა შეასაქმე, ცოტა ხნის წინ მსოფლიო ბანკმა შეცვალა ჩვენი, ისა რა ქვია, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები და შეამცირა, ანუ ნაკლები მოლოდინია, ეს პრობლემა არ არის. აი მოდით გამოვიძიოთ მარგველაშვილმა, რომელი იმეილი სად წაიღო და რომს გამოვიძიოთ. და კიდევ ერთხელ არ მიმიღია ესეთი იმეილი, მე სპეციალურად დღეს შევამოწმე კიდევ ერთხელ, რომ შემთხვევით ხო არ გამო არ მიმიღია, მაგრამ რომ გამოვიძიოთ, კომიკურები არა ვართ. ვიცით რა, არა, თუ გაინტერესებთ კი, ცოტა კომიკური. ცოტა კომიკურები არა, ვენეციის კომისიამ გითხარო ხალხო, გადაშენზე, როდესაც ეხლა მე და თქვენ უნდა ვისაუბროთ მაგალითად იმ საკითხებზე, რა დაგვიწუნა ვენეციის კომისიამ. ჩემი ერთი ადამიანის მოსაზრებით ეს სასაცილოა, მაგრამ ფაქტია, რომ ამაზე ჩვენ ვწელობთ. ფაქტია, რომ თქვენ დაგადანაშაულეს ინფორმაციის გაჟონვაში ბუკიკიოს შეშფოთებებზე ვისმენდით ჩვენ დღეს გაკეთებულ განცხადებას. ადგილობრივი შეშფოთება არ არის საკმარისი. ახლა კიდე და ევროსაბჭოს შეშფოთება არ არის საკმარისი იმასთან, იმ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც არის აზერბაიჯანელ ჟურნალისტზე. არ არის საკმარისი შეშფოთება სტრასბურგის სასამართლოსი რუსთავი ორის საკითხზე. არ არის მთელი შეშფოთებების საკმარისი. ახლა თურმე ბუგიო მე იმეილი გავომიგზავნა და მე ის იმეილი არ ვიცი რა მიქნია. Და ამაზე უნდა ვისაუბროთ. კომიკურია ეს ყველაფერი. მოდით გადავდოთ და არ ვისაუბროთ და მითხარით. ერთი თემა არის, ფორმა. ერთი ფორმა არის, ერთი თემა არის, ფორმა როგორც ითქმის, მაგრამ მეორე მხრივ ექვსი თვე ცივილიზებული საზოგადოება რო ადგენს იმას და სჭირდება ვენეციის კომისიიდან დასტური იმის თაობაზე, რომ ხელისუფლება დაბალანსებული უნდა იყოს. ეს
Arastori sitcom vicvari, comicuri ara, tragicomicuri ari, imis magiura tu, vila paracot, realuri temebze, amazero sau. Da, Veneția comisiaze, da, Veneția comisii, da, sconașii. Im da, sconașii, romeni, ce voi povesti jurnaliste, bizgar. Păi, ha, ce mi s-a pareli respondenti, ma grame, ha, borot, adnu, i s-ar geble, trom, prezidenti, ha, da, da, ma smevine, tu. Iba, doamne, da, sunt. A rari scvelaze, nișunelovani, am da, sconașii, a vici tromaris, da, ușa, gada, unacile, beli mandat, e bis temaze, serios. Recomandația, vicit romaris barierze, tkvent viskvelaze, tvalși sace miraiho. Sulis cu teba. Sulis cu teba, rodesac, marti i-a ghisnian, i-a rășit să cumpere democrația, nișna uscheli suple bizgadanac i lebas, i-a rășit, tkven ahvamo itanet, tavari muhlebi, martali bzande, bitim tor, martlam tavari discusia, i-a rășit, tkven bzande, tkven bzande, arcevist, ese, gadaunac, ese, cum tavari, ce ni s-a zgaduit, bis context, ia masu ihila, bagram, titon sulis cu teba romelic, ara ert. Inada de bașiari, romelic, aseti accenti tari, im denet ram denadat, tkwenjera halgazda democratia hart da magalitat, aragakt formire buli orb alatiani parlament. Da, democratia ma controlibili, da, da, ma stabilurebili structure, bi, rați guris, hom, scheli suplebis, gadanac i lebas. Ram denadat, tkwenta džerki de varari, gahmawe buli, a kedan gamomde, ai es solis kweteba, es anabana, romlitac. Bolo exituiari, ce am saubrupt. Ari am document și da studiu. Am ludini gagicinat, cu noi am dat sconamanuț, ai hipsucan, saheli suple bogundi, sa cu targadat scotile bas, sa cu instituții odsule bebis, ai în detalii ze maxim. Da, Marta, Marta, medzam, momțo, hrda, mi-a cu altul, jurnalistul m-a gram, nu mi s-au tehat, Marta, i-a zis, mera, uite, trebuie să vedeți comisia, ce am, da scona, ce am, uite, da, pravde, da, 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 mega mi-a celebia, da, ehla, rame logicuri, da scona, ce am, ganz, armogit genetica, razga, etips. Sahelii suplebă gândi, ragi, taruiți. Mergi, e tramina, da, ghisa. Ez temebia, inga, romlis taubazet, schidevet hel. Cevenul arvan bobdet, pirveli cursi sahem zvaneloșițerie. Da, nu. Raviți, arviți, răzgândiți. Magra, manu, molodini, ragac, comesc, e tre. Ara, magar, me mai. Nu, gor, picrop, tu canța, e reptoara. Molodini, ragac, arviți. Ce si traunda mohtes, ce si tunda gaitualistinos, arise si scheli supleba romelic gaitualistineps, am recomandație pstoara. Inga, kidevet, zarlian, tulik, e tua, verh pasu, optimitorul, es arari, ragaca, ceșmari tebe, romelic, veneții, comisia, dresagmoacina. Ეს არის ის ჭეშმარიტ ები, რომლისთვისაც კაცობრიობა, რომლის თაობაზეც წერდა საუკუნეების განმავლობაში დიდი პოლიტიკური ლიდერები ეწირებოდნენ ამ ჭეშმარიტ ებებს და ეხლა ხო არ აღმოუჩენი არც ვენეციას არ ჩვენ. Ეს ხო ყველა მანამდეც იცოდა. Და შესაბამისად რადგან 6 თვეა ჩვენ ამ ჭეშმარიტ ებებს კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებთ, მე ვერ გეტყვით ეხლა უკვე ვენეციის კომისიის მიერ ნათქვამს თუ გავიგონებთ, იმიტომ რომ ჰობსის ვერ გავიგეთ, ლოკის ვერ გავიგეთ, სხვა კლასიკოსების ვერ გავიგეთ და ხა ბუკიკიოსი არ ვიცი რატო შეიძლება გავიგოთ. Რთული კითხვა, მე ვერ გეტყვით. Კარგით, მოდით ერთი ორი საკითხი არის, რომელზეც მე მაინტერესებს, რას ფიქრობს ქვეყნის პრეზიდენტი. Მაგალითად, დღეს 9 საათზე იყო ძალიან სერიოზული აქცია, ყოველ შემთხვევაში ასე ანონსდებოდა, მიწის გასხვისება არ გასხვისებასთან დაკავშირებით. Საინტერესოა თქვენ რას ფიქრობთ? Აი კონსტიტუციაში რა ჩაიწერება, როგორ ამაზეც მოვისმინეთ უკანასკნელი რა არ ვიცი, მე რამდენი დღეა ამას ვიხილავ. Თქვენი პირადი პოზიცია როგორია ამ თემაზე? Inga, e ცოტა შესაძლო, მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით მე აქამდეც მითხოვს, ახლა შემიძლია გავიმეორო. ჩვენს სოფელში, ანუ არა ცენტრალურ ქალაქებში ძალიან მძიმე არის ყოფა და მძიმე არის ბევრი თვალსაზრისით. Ეს არის დემოგრაფიული მდგომარეობა, ეს არის ჩვენი უნარი სოფლის მეურნეობა გახდეს ქვეყნისთვის. Arăt am cuani aramet. Ertheti dargi esaris. Marti va trot cu at Israelul barat. Scola vins shekheba. Soplatanici sto soplis. Soplishi adamene bi. Mitzaze mushaben. Arai mistuis roesi cu shemusavali. Aramet fizicurati mistuis ro. Kadarchinen da. Asa cu at miigon sarcio sabadebe. Am isiket samtucharot. Businessis tvasais dvermidis. Soplis meuneba. Da me maxendeba oriatas. Cameti celi ra didi shemartebit davicet, ჩვენ mașin dato iqo Kirvalidze, ძალიან აქტიური ministri, da rogori didi shemartebit davicet, soplis meurneobis reforma, da
ra, nu, ძალიან ბევრ საკითხზე მქონდა ძალიან ესეთი დიდი ენთუზიაზმი და იმედი და აღფრთოვანება მაშინ და მეგონა რომ ამას გავაკეთებდით, მაგრამ სოფელი იყო ერთ-ერთი მთავარი, მაშინ ემოციურადაც მახსოვს რომ დავდიოდით, მივდიოდით სოფელში და ხედავდით რომ აი რანაირად და იქოქებოდა ეს ყველაფერი, მაშინ მახსოვს რომ ძალიან დიდი იმედი მქონდა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების 50% ცხოვრობს სოფლად. Da, soplat arari șeknili arana eri piroba, imistui so biznesi țarmoipnos. Ești beuri ramitari, cam piroba boli, imi tirom, da, ușat, ce s-a bamisat, puli șesulari problemuri, banke bismușau bari problemuri, sahemci pot da zgoari problemuri, mici z bazari arari șeknili, da, zășem. Și ori da nu vli, te ha pasuh smeci. Ara, ce ubro, ti se tikit, am moment, citromel, emoții urat meheba, da, imi tom, tore, politicul s-a arapis arut de jignit. Martla meheba, da, metiton, a se tkuat, mici asta în momușau, ia da, mi-ani, varda, i kedan ga om din el. Ისე ძირითადად მართლა სუდუშეთში ცხოვრობთ, როგორც სუდუშეთში ხართ, ანუ თბილისში არ ხართ, ხო? Ну თბილისში თუ არ ჩემებთან მთაწმინდაზე ხართ. Მაგრამ ძირითადად ცხოვრობ დუშეთში. ხო, სუდუშეთში. კარგი, გადავიდეთ. ხო და აქედან გამომდინარე, სხვა ჩვენს მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დუშერებს ძალიან არ მოგწონს, რომ არაცხადებენ არც ერთ სატელევიზიო არხით ჩვენს ამინდის პროგნოზს. მე არ მაქვს. ჩვენს ქალაქი ვართ, ჩვენს ქალაქი ვართ და ჩვენც ვიმსახურებთ, რომ ამინდის პროგნოზში ვიყოთ სამე წარმომადგენლები. ხო და აქედან გამომდინარე, ამ თემისგან გაკეთება რაღაცა ურაპატრიოტული პროცესის გასაგებია რომ პოლიტიკურად მომგებიანი, მაგრამ მე მაინტერესებს ჯერ ხედვა სოფლის გაძლიერების, ჯერ ხედვა რანაირად მოვიხმაროთ ეს მიწა, ჯერ ხედვა რანაირად გახდეს ეს მიწა რეალურად ჩვენი ეკონომიკისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი და მერე უკვე აი ეს განცხადებები იმის თაობაზე რომ მიწა არ გაიყიდება. ეხლა მიწა არ გაიყიდება დაახლოებით ისეთი ისე ჟღერს როგორც იყიდება საქართველო. და რა თქმა უნდა ეხლა თუ იყიდება საქართველო ბუნებრივია მეც არ მოვაწერ ხელ საქართველოს გაყიდვაზე, მაგრამ მიწის არ გაყიდვა კი არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია შენ ამ მიწას როგორ მომცე მე შესაძლებას და როგორ ამათვისებინე. აი ეხლა თქვენი ეს ამასთან გამომდინარე უნდა და ეს ამასთან წინააღმდეგობაში იყიდება უცხოელებზე არ ნიშნავს თქვენთვის რომ იყიდება საქართველო, ხო? ანუ არ მე ვამბობ რომ ჯერ მაჩვენე რაღაცა სქემა, რომელშიც უცხოელსაც დააინტერესებ, ქართველსაც დააინტერესებ, ბანკს დააინტერესებ, რომ რეგიონში ფული წაიღოს და ის პატარა 1000 კვადრატიანი მიწის ნაგლეჯებისგან რაღაც ჯერ ეს მაჩვენე და მერე თუ ამაში ჯდება, რომ ან სასაზღვრო ზოლი არ გავასხვისოთ, ან მთლიანად მიწა არ გავასხვისოთ, ან უზურპფრუქტით, ეს უკვე ამას უნდა მოყვებოდეს. Ანუ ამ ეტაპზე აკრძალვას თქვენ არ ეხება. ამ ეტაპზე ამ აკრძალვის შინა არ შევხედავ, ანუ რას მეუბნები ამით? გარდა იმისა, რომ მე საქართველოს არ გავყიდი, მე არ გავყიდი საქართველოს და აი ჩამოდი რა ჩემთან ერთად და ნახე რამდენად რთულია მართლა, ნუ აი ხა მართლა პარკეტზე და როგორიათ რომ პამიდორი იმაზე რა ქვია ხეზე იზდება და ისა რა ქვია აი ესე რომ ფიქრობენ იმის ისინი ჩამოდი და ნახე მე როგორ ცხოვრობ და როგორ არ არის იოლი ადამიანის ცხოვრება. არ მეკითხეთ ხა რომ პამიდორიც მოგხავთ? მე პამიდორი მოგყავთ, მე კი არ მიჭის როგორც მე კი არ მიჭის, მაგრამ შემეზობოს უჭირ. არა, პამიდორიც მომყავს და კიტრიც მომყავს და კარტოფილიც მომყავს, ერთად დავთესეთ მე და ლუკაშენკომ ესა გვაქვს შეჯიბრება გვაქვს ვინ უკეთს კარტოფილს მოიყვანს, მაგრამ ეს მე გაჭირვებით არ ამას. პოზიცია მესმის, რა თქმა უნდა. მაგრამ შენ მე მაჩვენე აი ამ საქართველოს მოსახლეობის ნახევარს რანაირად შველი და მერე დალიე საქართველოს სადღეგრძელო და მერე თქვი ჩურჩულით იყიდება საქართველო და მეც წამოყვები ამ ემოციებს. მაშ რა იყო კვირიკაშვილის განცხადება? აი თქვენ როგორ აღვიქვით? აი კვირიკაშვილმა რა განცხადება? ანუ აი ამ აკრძალვასთან დაკავშირებით პრაქტიკულად მათ გაითვალისწინეს იმ ადამიანების საზოგადოების იმ ნაწილის აზრი, ვინც აპროტესტებდა სწორედ იმას და ფიქრობდა რომ მიწის გაყიდვა ნიშნავს იყიდება საქართველოს. ანუ დაახლოებით თუ მიწის გაყიდვა ნიშნავს იყიდება საქართველო, რა თქმა უნდა მე არ მინდა რომ მიწა გაიყიდოს, მაგრამ მე ჯერ მაინტერესებს რა ხედვა არის მიწა სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში და მე უკვე სადღეგრძელო. კი ბატონო, კიდევ ერთი თემა მინდა რომ გამოვიტანოთ ჩვენ საუბარში, ისევ კონსტიტუციაში ვენეციის კომისიის დასკვნის კვალდაკვალ. ერთსქესიანთა პარტნიორობა არ უნდა იკრძალოს, ესე თქვა იმ ჩანაწერის პასუხად, სადაც განმარტებულია ოჯახი როგორც ქალის და მამაკაცის კავშირი. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ თემაზე. ანუ ჩაიწერეთ
შეიჭეროს კონსტიტუციაში, რომ ოჯახი როგორც ქალის და მამაკაცის კავშირი, რა სიტყვით? იგივეს ვიტყვი, სადღეგრძელოს კონსტიტუცია სამწუხაროდ გახდა რამდენიმე კარგი სადღეგრძელოს შემცველი. ერთი არის გაუმარჯოს ნამდვილ ქართულ ოჯახს, გაუმარჯოს, ჩავწეროთ. მეორე არის არ გავყიდოთ ქართველებო საქართველოს, არ გავყიდოთ, ჩავწეროთ. მესამე არის მოდი ჩვენს გზებს გაუმარჯოთ ნატოში და ევროკავშირში. გაუმარჯოს, მოდი ეგეც ჩავწეროთ. დედმამიშვილებიც რომ მიგვეყოლებინა, მე ვფიქრობ რაღაცნაირად დაბალანსდებოდა ეს ყველაფერი. ეხა ეს თემა იყო ჩემთან მიმართებაში რეფერენდუმის დანიშვნის მოთხოვნით და მე მაშინ მარტივად თქვი, რომ ეს თემა დარეგულირებულია სამოქალაქო კოდექსით. რითი არის შეუსაბამო სამოქალაქო კოდექსი? რითი არ ყოფნის სამოქალაქო კოდექსი? რატო გინდა ეს აიტანო კონსტიტუციამდე? მაშინ იყო ერთ-ერთი мотиваცია იყო, რომ არჩევნები უნდა ჩატარებულიყო ამ დისკუსიის რეჟიმში. Ну დღეს გავიგეთ, ახლა დაუშვათ იგივე სადღეგრძელო, ისევე როგორც ნატოზე არის სადღეგრძელო, რომ გაუმარჯოს ნატოს, ისევე არის გაუმარჯოს ქართულ ქართულ ოჯახს. ანუ პოპულისტობს ჩვენი ხელისუფლება? ყველა ხელისუფლებას აქვს უფლება პოპულიზმის და პოპულიზმი სიმართლე გითხრათ, მე მაინც და მაინც არ მაღიზიანებს, იმიტომ რომ არც ერთი ახლა ეს ჩანაწერი კატასტროფული არ არის. და რამე სერიოზულ პრობლემას არ ქვია. არც მიცა არანაირ პრობლემას, მაგალითად ინვესტიციების შემოსვლის თვალსაზრისით ეკონომიკურად წელში, გამართვის თვალსაზრისით. მიცასთან დაკავშირებით გითხარი, თუ ხედვა არის? ხო. ამ ჩანაწერში და ამ ჩანაწერის გარეშეც თუ ხედვა არის და ფული არის ამ ჩანაწერში და ამის გარეშეც შენ შეძლებ რაღაცის გაკეთებას. ამიტომ მე დღეს ვერ გეტყვით ეს ჩანაწერი რამეს ბლოკავს თუ არ ბლოკავს, იმიტომ რომ ხედვა არ არის, რომელიც ამას გააძლიერებდა. მაგრამ ნუ გავყიდით საქართველოს, გაუმარჯოს ქართულ ოჯახს და გაუმარჯოს ნატოს, სამივე კარგი სადღეგრძელოა და ეწერა. რაღაცა უცნაურ რაღაც პარალელს ავლებთ. აბა რა არის? ნუ გავყიდით საქართველოს. ინგა, მომისმინეთ. უკაცრავად გაუმარჯოს ოჯახს და გაუმარჯოს ნატოს. აი ნატოს ამ კონტექსში ჩასმა. იმიტომ რომ ასეთივე ლოგიკით ეხა ინგა დაიწერა კონსტიტუცია, რომელშიც ამოიღეს კონსტიტუციური ორგანო, რომლის განსაზღვრებაში ასე ეწერა, რომ ის არის ქვეყნის თავდაცვის უნარიანობაზე მომუშავე კონსტიტუციური ორგანო. ასეთი რანგის სტრუქტურა არც სამინისტრო, არც კომიტეტია, იმიტომ რომ აქ იყო პრეზიდენტი და მთავარსარდალი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, შესაბამისი სამსახურების თავმჯდომარეები ერთად იკრიბებოდნენ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე სასაუბროდ. აი ეს ორგანო გაუქმდა, რომლის ვალდებულებაც იყო ერთიანი პოლიტიკური და აქ არ იყო მარტო თავდაცვის უნარი, აქ როგორი საგარეო შეფუთვა აქ ამას და ასე. ეს ორგანო წყნარად მშვიდად გაქრა საქართველოს კონსტიტუციიდან, მთავარსარდალი გაქრა საქართველოს კონსტიტუციიდან და დაიწერა, რომ ჩვენ ესე იგი აუცილებლად გაუმარჯოს ნატოს. ეხა როგორ აღვიქვამე? კომიკურებად. არა, ინგა. არა, მართლა მე არასწორი სიტყვა თქვი დასაწყისში. კი არ მე კომიკურება, მე ტრაგიკომიკულება. იმიტომ რომ როდესაც შენ ამოიღებ თავდაცვის მთავარ ორგანოს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ომისთვის მზადება, ომში მოქმედება და ასე შემდეგ და იმის მაგივრად ჩაწერო რა კარგი არის ნატო. Ну, а ведь политика же хшират არის ხომერო, რეალურად საქმე გვემ თავარი სტრუქტურა, რომელმაც უნდა იმუშაოს ყოველდღე, ეს სტრუქტურა გავაკრეთ და ჩავწერეთ ლოზუნგი. ასე ხდება პოლიტიკაში ხა, ინგა, მე არ ლოზუნგების კონსტიტუციას მივიღებ ჩვენ საბოლოო ჯამში, თუ არ დაიწყოს. მარტო ლოზუნგები ხო არ იქნება? ამ რეკომენდაციებს, რაც გამოგვიგზავნა ვენეციის კომისია. ინგა, ეგ ლოზუნგები არაფერს არ აფუჭებს. იყოს ეგ ლოზუნგები, მაგრამ დანარჩენი შინაარსი გასწორდეს. ხო, რა თქმა უნდა. ეხა არაუშავს ლოზუნგი გაუმარჯოს ნატოს, არაფერს არ აფუჭებს. რა თქმა უნდა, უშიშროების საბჭო თუ არ გააუქმებ. იმიტომ რომ უშიშროების საბჭო სხვა რაღაცები უნდა უზრუნველყოს. ლოზუნგი გაუმარჯოს ქართულ ოჯახს, არაფერს არ გააფუჭებს. ერთმე კარგი სადღეგრძელოა, კარგი ლოზუნგია. იყოს, მაგრამ აუცილებლად უნდა უზრუნველყოფილი იქნას, რომ ხმები თქვენ და მე რომ მივალთ საარჩევნო ყუთში და საარჩევნო უბანში და შემოხაზავთ კონკრეტულ ხმას, ვინმე სხვამ არ თქვას, რომ ეს ხმა ბონუსია და მე მეკუთვნის. გასაკვირველია მე. აი ეს დეტალები არ უნდა გაფუჭდეს და სადღეგრძელო კიდე ერთი ორი შეიძლება კიდე ძალიან კარგი. კარგით, კარგ ხასიათზე ხართ ეხა ვატყობ, ხუმრობის ხასიათზე. კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, ბატონო პრეზიდენტო, თქვენ არც თუ ისე დიდი ხნის წინ ორი ოდე კვირის წინ გააკეთეთ განცხადება სახელმწიფო მენეჯმენტის კრიზისზე. გაქვთ ასეთი განცდა, რომ კრიზისშია ჩვენი სახელმწიფოს მენეჯმენტი? დავაზუსტებ, მე თქვი რომ
სახელმწიფო ჩვენ ახლა უმაღლესი თანამდებობის პირები ვართ კრიზისის მენეჯმენტის მდგომარეობაში. კი ბატონო. ეს იყო ჟურნალისტის ინტერპრეტაცია იყო. არა, გადაცემასთან დაკავშირებით. კი, კი, მაგაზე უნდა კითხოთ. არა, ჩემი მხრიდან იყო თქო ეხლა ინტერპრეტაცია. არა, არა, უბრალოდ მე აღარ მახსოვს, ასე თქვი ხომ შინაარსი იყო შემდეგი რომ ჩვენ ვართ კრიზისში და მეც პრემიერ-მინისტრმაც, პარლამენტის თავმჯდომარემაც უნდა ვაკეთოთ განცხადებები, ამას გულისხმობდი, უნდა ვაკეთოთ განცხადებები შესაბამისი სამსახურები უნდა ურთიერთობდნენ განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ და აგრეთვე ქვეყნის შინ, რომ აი ის ძალიან სერიოზული ბრალდება, რაც ამოვიდა ჩვენს წინააღმდეგ, საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომ ჩვენთან შეიძლება ადამიანი მოიტაცონ. A პუნქტიდან აღმოჩნდეს B პუნქტში უცბად. მე აი იცი რა მინდა. ეს არის სერიოზული ბრალდება, რომელსაც ჩვენ ყველამ უნდა უპასუხოთ, რატომ? Და ეს არის მენეჯმენტი კრიზისის, იმიტომ რომ შენ თუ ეს იმიჯი შეგჩა და დაგჩა, ძალიან სერიოზული ლაქა არის, ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო თვალსაზრისით, ქვეყნის იმიჯის თვალსაზრისით ძალიან დამაზიანებელი. ეხლა მე როდესაც ეს განცხადება გავაკეთე, ინგა, მაშინ ცოტა უფრო ზედაპირული შეფასებები იყო. კი ბატონო. იმის მერე დაიწყო ბევრად მძიმე და მე ვიცოდი რომ შეფასებები. კი ბატონო, როგორც პრეზიდენტს მინდა ეხლა ასეთი რამ კითხოთ, გაქვთ თუ არა რაიმე დამატებითი ინფორმაცია, მიიღეთ თუ არა რაიმე დამატებითი ინფორმაცია და არიან თუ არა ეჭმიტანილები ქართული სპეცსამსახურები თქვენს თვალში აფგან მუხტარლის გატაცების საქმეში. აი დღეს აზერბაიჯანის პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტის წევრმა ელმა ნასიროვმა გააკეთა ასეთი განცხადება რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში, რომ ეს იყო ქართულ-აზერბაიჯანული სპეცსამსახურების წარმატებული ოპერაცია. თქვენ ხედავთ ქართული სპეცსამსახურების შინაგან საქმეთა სამინისტროს კვალს, იმიტომ რომ ცოლი ამბობდა, რომ კრიმინალური პოლიციის თუ ადვოკატი ფორმებში იყვნენ გამტაცებლები ჩაცმულნი. რა ინფორმაცია გაქვთ აი ამ დროისთვის? ინგა, იცით რა, ხო, სუსმა უარყო ეს ცოტა ხნის წინ, მაგრამ კი, ნუ სუსმა უარყო, მე ვამბობ იმ განცხადებას. ეხლა თქვენ რასაც მეკითხებით, მე მართლა ძალიან ძიმე კითხვა. მე რო ვთქვა, მე რომ დღეს თქვენთან ვთქვა, რომ მე ასეთ რაღაცას ვხედავ, ასეთ შემთხვევაში მოდით გეტყვით, მე ვაბრალებ ადამიანს, ან ადამიანთა ჯგუფს, ან თანამდებობის პირს, რომ ან უღალატა ფიც, მან უღალატა თავის მუნდირის ღირსებას, მან უღალატა ქვეყნის ინტერესებს და ჩაიდინა სერიოზული კრიმინალი, რომელმაც ჩვენ ქვეყანას ძალიან სერიოზული დარტყმა მიაყენა. მე ამას ვერ ვიტყვი. მაგრამ ის რომ მოპასუხის როლში არიან სწორედ სამართალდამცავები, ეს ფაქტია. ეს ადამიანი როგორ მართლა გაქრა, მე კი ვიხუმრე რომ ვისკითხომეთ კი კოპერფილდს თუ ვადაჭკორიას, მაგრამ რეალურად სერიოზულად ამაზე ხო ვერ მოუკითხავთ არა გარემოს დაცვის სამინისტროს. ეკონტაქტე შინაგან საქმეთა მინისტრს? მე დეტალებში არ შევალ, ინგა, მაგრამ გეტყვით რომ ის განცხადება რომელიც მე გავაკეთე იმიტომ რომ პასუხები არ გქონდათ. იმიტომ რომ ჩვენ ყველამ როგორც ქვეყანამ უნდა გავცეთ პასუხი ამ კითხვას. და კიდევ ერთხელ ძალიან მძიმე ბრალდება იქნებოდა ჩემგან რომ ვიმეს დავადო ხელი. მართლა მძიმეა, იმიტომ რომ მე არ ვიცი ვინ მონაწილეობდა, ვინ არ მონაწილეობდა, იაზრებდა თუ არა რა გააკეთა, მაგრამ ეს არ არის მარტო კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ და ადამიანის უფლებების დარღვევა კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ, მათ შორის ჟურნალისტის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. ეს არის ქვეყნის იმიჯის წინააღმდეგ გადადგმული ძალიან სერიოზული ნაბიჯი. ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ დღეს შემიძლია ვინმეს ხელი დავადო. მაგრამ ის პასუხისმგებლობის საკითხს ხედავთ ვინმესაც? ბუნებრივია, პასუხის მდგომარეობაში არის დღეს მთელი სამართალდამცავი ბლოკი, ხო? იმიტომ რომ ადამიანის კიდევ ერთხელ A პუნქტიდან B პუნქტში მოხვედრა, იქნებოდა ეს მოტაცებით, ის იქნებოდა ეს ვიღაცის თანამონაწილეობით, იქნებოდა ეს ნებისმიერი ფორმით, ამაზე სუვერენიტეტი მაგას ნიშნავს. ჩვენ ვართ პასუხისგებელი, ქართველები, საქართველოს სახელმწიფო, იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ამ სახელმწიფოში. თუ მოხდა რაღაცა სხვა,
amazeți ce-n vart pasul chisgebel. Zumbadat nachte, bătșoen săhem ce poți. Aici egal, tăcoi năxenet adamiani suplebebi. Gușin conda aseti informația, gavcelda, romaga itat efteti da cau buliara acus nisnoluba. Lui gat zic spirone baram nisnoluba acus săhelibz da guareps. Am bopsom polițiam da patimra zime de gomare obașiat se mesat ames gaupati urebite mukrebodne. Tresa tăcoi nistum robișem de tăcoi nime ure bloki da etmo base temas da ușat da patimre Stuara, ceaudes, stuara, narcotice, bi ahogazda repere, somlebiți, așa jebden poliția, sakutar clip și da, se șemne. Adamiani sunt plebebi, am coihanași, tres, rugur ca mui hureba, plebebi zdat suloba, harishi. Politicul cerilși, ca mui hureba, cargat, imitor cu el la politicos, da pixire buliax, am hirebulevi smișnoloba. Magram. Me sahalho damțuel iari ce-mi-tuis is validuri țaro, romlis ganzha de bebit, scanza cu toit bolodros, zalien curat sa rebi. Da, ganzha cu toit bolodros, cu ei iari ho, si si cuega raitana, saheli suplebo gundbada, polo perioci, uhedaut, mudmi, tau da schmep suceana, nu aș fiuze, obiectul obistui sunt laud. Utquat. Da, sahalho damțuel is poziția și iari zalien șemaș potrebeli, sa ghitrebe. Pagram, modi tau brunet, ki de vimas razit stau, iscat sau bar. Inga, nebismier cu ehanași, samartau damcavi structure bi, ari gansa cu trebuli, controlis cu eșiratom, imitom rom, tavi stavat mat micemuli acticali, în zlieri mandati, cu ela cu ehanași. Mat cacniat, uplebebi, mat ce uzlian, șezgudon, vihat sa adamiani supleba, da, patim rom, mat actiara, ilegitimura, tati uplebebi gacniat. Amitos hotis, controlis cu eșarie. Ara imitom, nu, magari te cartfele bi upro, ara discipline buliari, vide germanele bi, americane bi, huelga hteba, nebismir, democratul, sahem se poși hteba, home, poliții, zaliz, gadameteba, dar reacția are hovotuis, zalian, capacitate buli, da imitom rom, ce hovotuis unda, magali, done conde, sunt dobis, samatata, magram, am adus, e sunt doba, gamum din are, si se chiar ubralut. Camum din Revs, imagali control de anumă, politica politico se vida, și să bami structură vida, să mucal cu sa zgadoiba a horțirus. Inga, ești amit, moditi se dau bune, să-i dați, dați, că s-au bani. Ritiți horop, se scuehana, bolo, exituia. Saidan viz miuvi da e-maili, vinga da țai gotoara e-maili, prezidenti are smis Constituția, prezidenti are destrucțiuri, ai amit în scolă. Opoziția, nu, opoziția în garigebuli, bolo otchițelit adier, ați me prezidenti gauhti, Naționalul Mozdrobastan garigeba și mdeben bral, si schalchimici Naționalul Mozdrobastan, an mușa obdren, an arucim, mă moșia pe remen, mușa obdren. Ai am punzit, când, ho bune privat, ho dat ro, controli, ce sunt de ba. Unde sunt țarii home, sau bari? Ramoh, da, concretul ăsta. Pirul iar home, magali, tanam de obis, an romeni, magali, rangis, deputatis, ganz ha de ba. E să dăm ia nebi, sau mai tot am să iubi udana și aulo iarian. Isini am asari cadrebne. Camuzibi, dați hei bam de, sanam, camuzibi, ik ne voda dați hei buli. Samarta damțavi ari knebian amași chartulebi. Anu, is contexti, sada tsunda igos controli, da magari harishis controli. A priori ndoba. A priori ari ndoba, ari ndoba da, sota eseti ahtacebuli, damokidebuleba, im khalkhis mimart. Romotaz me, viciro, atasobit zalian patriosani adamiani mushaks. Magram im atași erti ruar gaerios, șen zalian curat grebitum da ihoda mochi de bul. Zalian beor adamias, trez politica și ublaut, ar mașini televizor s-ar ucureb, da, naționale bizdros, ar iko chartuli politicul procese, și asta e tot arițo, dar s-a cartulul și ravața sirtule bia mea. Inga Gaxo, tahtat se buli naționalul Mozrao Baro, vano mera bișuli, herhemali aris. Și rogorara, vano mera bișuli aris am helis. Herhemali, da, ahtat se ba. Da, da, ca e bulia, trez herhemali, ho? Îmi brau de bebit. Elu de bam, hebrișul sa. Îmi ara. Mi-a robro, vin mese elu de bam. Mare, ruar gagi cau de scherhemali. Unde obiecturat, uhure de sacutar taus. Da, ezm dgomare, mi-a simat și rog de sac sa zuga doiba. Ragața minișneba sa aketeps. Arari saci unde stau gamu de buli datsua. Saci ruari ise tipasul hizgatse, ma romeri. Hvelas da gvarci unde zda. Me, inga, rodesa cuicavi, opoziția și da martla cu ela pe stilobdi.
რომ გამომეძებნა მინუსი. Არა ყოველ ხოლმე ხაც ოპოზიციაში ხართ მე მგონი. Უბრალოდ სხვაობა ისაა რომ ეხა პრეზიდენტი ხართ. სხვაობა ისაა რომ ეხა ვერ ვსაუბრობ ისე როგორც ბოლომდე არ ხსნი არ შლით კარტებს ასე. აი მე ობიექტურად ვიტყვი რომ ძალიან ვცდილობდი რომ დამენახა სააკაშვილის ხელისუფლებაში პრობლემები ხო და გამებუქებინა კიდევაც. Rato verazos, rato vabukebdi. Matkhva, me megona rom arabukebdi da imas saubro. Ara, ara, ki ar vabukebdi, me titom tsavet ganvitsdidi amas qualapers, kho? Magam rato arazos ar gamodioda magalitat patrulze temis gabukeba. Imtoro sazogadoeba endoboda patrulze. Dres. Dres. Jel kide chemi azit ari ndoba shenachuni, magra es ndoba unda gavaghmaot. Rato ar gamogdioda opozitsionerebis patrulis kritika. Kho qualapers vakritikebit, kho? Imitam rom iqo sazogadoebis ndoba da vanomenabishus romsas mteli uravlesoba mashin ezaxta ro is ari kherkhemali te misi kritika advili iqo mashin imitam arendoboda sazogadoeba mashin kargit modit reklama unda gamovatskhado etetshi reklamis shemdeb minda shekitkhobi dagisvat moakhvebul adgilobriv titmartvelobas archevnebtan dakavshebit maintereseb tkav tu ara tkveni favoriti da maintereseb tkveni shefaseba reklamis shemdeb aseve er zalyan saintereso sakmeze es aris tsianidis sakme tkven am skandalis pirveliwe dgheebshi khondat patriarktan komunikatsia da dges rogor uqurebt am dakhurul sasamartlo sxdoma skhvachoris აყურებს ვეთყვი პატარა ისეთ დეტალია თუმცა საინტერესო დღეს არის სწორედ დაბადების დღე დეკანოს გიორგი მამალაძის და ის 33 წლის გახდა დღეს მის სასამართლო პროცესი იყო მე პრეზიდენტს ამ თემაზე აუცილებლად დაუსვა კითხვას რეკლამა მალე გაივლის დაგვეველით.